სლოვაკური არასამთავრობო ორგანიზაცია MEMO 98 და საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია 1 ივლისიდან წინასაარჩევნო მედია მონიტორინგს იწყებენ. პროექტის ფარგლებში მონიტორინგი 11 მედია საშუალებაზე განხორციელდება. მონიტორინგის პერიოდი საღამოს საეთერო პერიოდს 19-დან 24 საათამდე მოიცავს. მონიტორინგის მიერ მომზადებული შუალედური ანგარიში ტელეკომპანიებს და მედია საშუალებებს მიეწოდებათ, ანგარიში ინტერნეტის საშუალებითაც გამოქვეყნდება. საზოგადოებას შუალედური ანგარიში 2 კვირის ინტერვალით მიეწოდება, შემაჯამებელი ანგარიში კი პროექტის დასრულებისას გამოქვეყნდება. როგორც ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის ხელმძღვანელი აცხადებს, მონიტორინგის ძირითადი ამოცანა წინასაარჩევნო პერიოდში მედიის მიუკერძოებლობა და სამართლიანობაა. ამოსავალი წერტილი ჩვენი პროექტის არის კონტენტ ანალიზი, ამოსავალი წერტილი არის ეთიკური დილემების ანალიზი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ სრულიად მთელი ეთერი მიმოვიხილოთ და მარტო საინფორმაციო პროგრამებით არ შემოვიფარგლოთ. ჩვენი ამოცანაა შევაფასოთ დაცულია თუ არა ამა თუ იმ მაუწყებლის პროგრამებში ჟურნალისტური საქმიანობის პრინციპები, მათ შორის მიუკერძოებლობა, ყველა რესპონდენტისთვის თანაბარი პირობების უზრუნველყოფა და გადაცემის მაღალი ხარისხი. საქართველომ წინ გადადგა ნაბიჯის საკანონმდებლო ბაზის მხრივ უკვე შემუშავებულია კანონი, რომელიც ჟურნალისტიკის სამოქმედო პრინციპებს განსაზღვრავს. თუმცა სხვა საკითხია, ხდება თუ არა ამ პრინციპების გამოყენება რეალობაში, ისე როგორც ეს ჟურნალისტურ ქარტიაშია ასახული. გადაცემები ამ მრჩეველს მაქსიმალურად მიუკერძოებელ ინფორმაციას უნდა აწოდებდეს. ჩვენი პროექტის მიზანიც სწორედ ეს არის.